შალომ მეგობრებო, მოგესალმებით იერუსალიმიდან. აი თქვენ უყურებთ იერუსალიმის კონტრასტებს. ჩვენ მივდივართ ახლა დასავლეთის კედელთან, რომელსაც ქვია იგივენაირად გოდების კედელი. ნუ გოდების კედელიც არასწორი მიმართვაა, ჩემო კარგებო, და რომ იცოდეთ, სწორი არის დასავლეთის კედელი. ეს არის ის ადგილი, სადაც ყველა მორწმუნე ებრაელი მიდის, რათა ღმერთს შესთხოვოს ესეთი იაფი, იაფი. ხაგ სამიახ. მოკლედ ძალიან მაგარი ის იყო, იტრო, მე ამას აგიხსნით ნელ-ნელა, რას ნიშნავს ეს იტრო, რატოა ეს მნიშვნელოვანი ამ დღესასწაულზე. მოკლედ ერთი სიტყვით ვიწყებთ ძველი იერუშალიმის დაპყრობას, ნუ კარგი გაგებით, რა თქმა უნდა, მოგზაურობას ვიწყებთ. გვიყურეთ აუცილებლად, გაგრძელება იქნება. აი ესაა იერუსალიმი. აი ასე იწყება. ჩემი ხმა თუ გესმით, არ უშავს, მე გავჩერდები. აი ნახე რამდენი ზღვა ხალხი მიდის, რომ იცოდე. აი ესე ნელა ვცო. მინდა რომ ეს ხალხი ჩანდეს ასე. ახე რა მაგარია. აი ესაა ხალხო იერუსალიმი, რომ იცოდეთ. ესე ნელა მივდივართ იერუსალიმის დასაყრდენად, როგორც ზაკვირდით, გასაოცარ კადრებს გვირდებით. მე მინდა გაჩვენოთ ეკლესია, პირველი პროტესტანტული ეკლესია, რომელიც Christ Church ქვია, სადაც მე ჩემმა ლამაზმა მეუღლემ დავიწერეთ ჯვარი. სადაც ჯვარს ეს ქრისტიანები უძახენ, ებრაელები ჩვენ ამას ვუძახით ხუფა. ხუფა გავაკეთეთ ამ სინაგოგაში, ამ Christ Church ინგლისურად ქვია. მოკლედ აი ეს რო ხედავთ, ეს მეჩეთის თავზე როა, ესეთი როა. ეს მე მგონი დავითის ქალაქია. მეჩეთია მანაც, მაგრამ არ ვიცი, არა მგონია რომ მეჩეთი იყოს. დავითის ქალაქი, დავითის ქალაქი ცოტა სხვაგანაა. ნუ ეს არის იაფოს ჭიშკარი, ჩემო კარგებო. ცენტრალური შესასვლელი ასე იყო, მაგრამ როდესაც ინგლისის მანდატის ქვეშ იყო ისრაელი, მაშინ გაჭრეს მეორე შესასვლელი, რადგანაც მეფეს კოლონა ვერ შედიოდა და ამიტომაც ასე მოუწიათ გაჭრა არკის. ახლა გაჩვენებ. ნუ კარლობის დღესასწაული, ჩემო კარგებო, ეს არის დღესასწაული მხიარულობა. ეს იყო ცენტრალური შესასვლელი პირველი ადრე და მერე არკა გაჭრეს. ეს არის ოდესური მანცები. აი მინდა რომ თქვენც მოусმინოთ. აი რომ იცოდეთ ესე. წავედით. აი ეს ადრე ცენტრალური შესასვლელი ეს იყო, მაგრამ ინგლისის მანდატის დროს გატეხეს ეს კედელი, რადგანაც ვერ შედიოდა მეფეს კოლონა და მოუწიათ აი ეს გატეხვა აქა და ამ კედელს და ეს გახდა შესასვლელი. ეს არის სადაც ჩვენ შევდივართ იაფოს ჭიშკრებიდან, ამას ვუძახი. იაფოს ჭიშკარი ისაა, მაგრამ ეს არის ახლა ძირითადად აქედან შედის ხალხი, რომ იცოდეთ. აქ ხალხი ემზადება წასასვლელად დღეს კარლობის დღესასწაულის საღამოს ისევ დაიხურება ყველაფერი, დაიკელტება მაღაზიები ისინი, შემდეგ ვერაფერს ვერ იყიდი. მოკლედ მთელი იერუსალიმი ემზადება კარლობის დღესასწაულისთვის. აი რამ ხელა ძე მაქვს აწეული, მინდა რომ ნახოთ თქვენ ეს და ინახოთ ეს ყველაფერი. ეს დაცვა. მილიცია. აი მეგობრებო. ესა ჩვენ დავждებით ქრაისტჩორჩში ყავის დასალევად და იქიდან ცოტა რამეს გელაპარაკებით ამ დღესასწაულის მნიშვნელობაზე. ჩავწერთ ვიდეოს, რა თქმა უნდა. აი არაბული კვარტალიცა. სლიხა? არაბული კვარტალიცა, აქეთ, მაგრამ ჩვენ მივიდივართ იქ ებრაულ კვარტალში, სადაც არის გოდების კედელი. ანუ იგივე დასავლეთის კედელი. აქეთ სულ არაბების ისა, არაბები ყიდიან აქ მაღაზიებია. ესაა ძველი იერუსალიმი ხალხო. აი მინდა რომ თქვენ დაინახოთ ეს. და აი ესაა დავითის ქალაქი. აი ეს აქედან შესასვლელი. არ ვიცი ნახოთ თუ შეგვიშობენ. მაგრამ ჯერ ნახოთ ქრაისტჩორჩში მინდა შემივიდე. გაჩვენოთ ეს ადგილი, სადაც ჩვენ ვიყავით. იერუსალიმი მეგობრებო. ესა ის ქალაქი, რომელსაც ალბათ მთელი ცხოვრება უნდა რომ აფვალებო და ნახო. არ გეყოფა. იმდენად ისაა ესა. ესა დავითის ქალაქი. მოდი შევიდეთ. მოდი ვნახოთ დავითის ქალაქში შევიდეთ.